საღამო მშვიდობისა, იღებს სტარტს ლოტო 642, რა თქმა უნდა, რუსთავი 2-ზე მოგესალმებით ყველას. წარმატებული საღამო უნდა გისურვოთ და იმ ჯეკპოტის გათამაშება უპირველეს ყოვლისა, რომლის გათამაშებასაც ველოდებით აგერ უკვე რამდენი ხანია და რომელიც შეადგენს 1 893 879 ლარს, ასე დიდებულად და მიმზიდველად გამოიყურება ჩვენი ჯეკპოტი ნამდვილად, მაგრამ მეორე საპრიზო კატეგორიაში საკმაოდ მსხვილი თანხა მოგვიგროვდა, 63 000 ლარს გასცდა ის. დღეს არის 723 ტირაჟი. იმედი მაქვს, რომ ბილეთები უკვე ხელში გიჭირავთ. ნახოთ, როგორ ციფრთა კომბინაციას შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი და ნელ-ნელა გადავინაცვლოთ ზურა და დავაჭიროთ ხელი ჩვენს ჯადოსნურ ღილაკს. აბა, წარმატება გვისურვებია თქვენთვის. 3 2 1. ჩქარ-ჩქარა გადავინაცვლოთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველაზე მეტად ახლა ჩვენს მაყურებელს და ლოტო 642-ის მოთამაშეებს აინტერესებთ რა თუ არა რა ციფრებს შემოგთავაზებთ ციფრთა კომბინაცია. ჩვენი ლოტო. ჩქარ-ჩქარა გადავინაცვლეთ და ჩქარ-ჩქარა უნდა გავათამაშოთ დღეს ჯეკპოტი. დავიწყეთ 19-მა გახსნა დღევანდელი გათამაშება და ვნახოთ რა იქნება მორიგი მომგებიანი ბურთი, რომელსაც შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი და 5 შემოგორდა. აი ესე. 5 არის, ესე იგი მეორე მომგებიანი ბურთი და ველოდებით უკვე მესამე მომგებიან ბურთს, რომელიც აგერ ბატონო ჩამოვარდა და 27 მოგორდა ჩვენამდე. აბა რა ფერი იქნება მეოთხე მომგებიანი ბურთი? წითელი? არა, მე მწვანე მგონია. არა, არც ერთი და არც მეორე. არა, ლურჯი, ვაი, მე დღეს რაღაც მე და თატო ვერ ვართ ფორმაში, ოთხმა გააგრძელა თამაში. ჩვენი ინტუიცია არ არის მოწოდების სიმაღლეზე. იმედი მაქვს, რომ თქვენი ინტუიცია არის სამაგეროდ მოწოდების სიმაღლეზე. 15 გახლავთ კიდევ ერთი მომგებიანი ბურთი და მეექვსე მომგებიან ბურთს ველოდებით. რომელიც ასევე ადგილზეა და 40 ჩამოვარდა. ბატონო, დაგვრჩა ბონუს რიცხვი და შემდეგ უკვე დღევანდელი ციფრების კომბინაცია სახეზე იქნება. და ბონუს რიცხვიც მოგორავს ჩვენთან და აი დაიკავა მან თავისი ადგილი, 29 გახლავთ ბონუს რიცხვი, 19-ით ვიწყებთ. 5-ით ვაგრძელებთ. 27, 4 ასევე. 15, 40 და 29 გახლავთ ბონუს რიცხვი. მოკლედ, იმედია რომ ძალიან ბევრი ადამიანია ახლა გახარებული ტელეეკრანთან და ამ სიხარულს ჩვენც გავიზიარებთ ძალიან მალე, თუმცა სანამ სიხარულამდე მივალთ და სანამ კომბინაციის შერჩევამდე მივალთ, მანამდე გადაწყვეტილება აუცილებელი რომ შევავსოთ ერთი ბილეთი მაინც გათამაშებიდან გათამაშებამდე. ამისთვის კი რამოდენიმე გზა არსებობს. ერთ-ერთს გეტყვით, მაგალითად ეს გახლავთ ელექტრონულად შეგიძლიათ ლოტო.გ ჩაწეროთ და შეავსოთ თქვენთვის სასურველი კომბინაცია. ასევე თაკო? ასევე იცით რომ საქართველოს ეროვნული ლატარიის ჯიხურები წარმოდგენილია საქართველოს მასშტაბით, ასე რომ შეგიძლიათ ეწვიოთ, შეიძინოთ ბილეთები, შეავსოთ თქვენთვის სასურველი ციფრთა კომბინაცია. და ყველა დიდ სავაჭრო მოლში? ყველა დიდ სავაჭრო მოლში, ასევე სერვის ცენტრებში, სადაც ასევე გააქვთ შესაძლებლობა, რომ შეიძინოთ და ის გადაწყვეტილება მიიღოთ, რომელიც ზურამ გააჟღერა და რომელიც ფაქტობრივად, ასე ვთქვათ, წარმატებისკენ მიმავალ გზაზე არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი. ნახოთ, დაველოდოთ ჩვენს დღევანდელ შედეგებს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, მალე წამოგვეწევა თან, იცი რა არის. დამაიმედებელი იქნება ეს ყველაფერი და გვაქვს შედეგები და მესამე კატეგორიაში გათამაშდა 5513 ლარი, რომელიც მოიგო ერთმა ბილეთმა. კი, ასევე გავათამაშეთ მეოთხე კატეგორია 1864 ლარი გათამაშდა და ასევე ერთი გამარჯვებული გვყავს და და მეხუთე მეექვსე კატეგორიაში კვლავ იმდებურად ბევრი გამარჯვებულები, სულ 104 გამარჯვებული გვყავს ჯერ დღეს. მოკლედ მეორე კატეგორია, რომელიც 63000 ლარს გასცდა და კიდევ უფრო გაიზრდება მომდევნო გათამაშებისთვის, რა თქმა უნდა, თავისუფალია, ასევე ჯეკპოტი, რომელიც 2 მილიონ ლარს უკაკუნებს და რომელიც აუცილებლად გახდება ერთ-ერთი თქვენგანის, თუ რა თქმა უნდა გააგრძელებთ თამაშს. დღეს ნამდვილად ძალიან კარგი შედეგები გვაქვს, იმედი მაქვს, რომ გაგახარეთ და ეს იმას ნიშნავს, რომ არის კიდევ ერთი დამატებითი სტიმული იმისთვის, რომ შეიძინოთ ლოტო 642-ის ბილეთები, შეავსოთ ისინი ციფრთა კომბინაციით და დაელოდოთ უკვე ყოველ სამშაბათს და პარასკევს რუსთავი ორს და ჩვენ. წარმატებულ საღამოს გისურვებთ. ბედნიერად, ნახვამდის.